Из трех человек отец. Калак გლაზგოში საემიგრაციო განხილვა ტრაგიკულად დასრულდა. Калакის ყველაზე მაღალი შენობიდან ერთი ოჯახის ყველა წევრი მას შემდეგ გადმოხტა, რაც შოტლანდიის სასამართლომ მათ პოლიტიკური თავშესაფრის მიცემაზე უარი განუცხადა. Ბრიტანული ტელეარხების განცხადებით დაღუპულები რუსეთის მოქალაქეები იყვნენ. Газет Daily Express-ის ინფორმაციით ოჯახის მამა 43 წლის მამაკაცი რუსეთის სპეცსამსახურების ყოფილი თანამშრომელი იყო, რომელსაც ზებნა იყო გამოცხადებული. Დიდ ბრიტანეთში ჩასვლამდე ოჯახი კანადაში ცხოვრობდა. Თუმცა ადგილობრივ ხელისუფლებასთან წარმოქმნილი პრობლემების შემდეგ ოჯახი იძულებული იყო ქვეყანა დაეტოვებინა. შოტლანდიაში ისინი სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩასული ემიგრანტებისთვის განკუთვნილ მაღალსართულიან სახლში ცხოვრობდნენ. Სპეციალისტების განცხადებით თვითმკვლელობა კარგად იყო დაგეგმილი. თავდაპირველად სპეციალური ბადით დახურული ფანჯრიდან კარადა გადმოვარდა, რის შემდეგაც ერთმანეთზე თოკებით გადაბმული ოჯახის წევრები გადმოხტნენ.